ובאתנו דאוויט מתקוארו, מפירול עד גאווי גדה גמי קורדרו, סיטחו הסתאוויס פולבס, כפני סיסטמה דה אקונומיקה, אונו איך ארוויצי ראו פסו. סיטחו הסתאוויס פולבס, כפני... ארוויצרי גרמו, סיטחו הסתאוויס פולבס, כפני אדמיאני, זנאובה, נאמוסי, זה סקציאל. ראה אקונומיקה, כפני סיטחו הסתאוויס פולבס. אדמיאני רגור מויקצב, עמידה נקמנבה, סעזו גדויבה, מגליטה בתקמנבה. קורדובה הרי מחולות ניבטיס מופרו. סימרטיס מופרוס קורדובה. זה שאלה בו פרודידי. ამას ვის აქ უფლება, ვის არა. მე ვთვლი რომ ბევრი ჟურნალისტი მორალური უფლება აღარ აქვს რომ თავის საზოგადოებას ელაპარაკოს. ადამიანი როცა ატყუებს ერთ მეგობარს იმას აღარ აქვს უფლება მეგობრობის იმასთან. და შე რო ატყუებ თელ ერს, თელ ხალხს, ძალიან დიდი ბოდიში. ესეც პრეცედენტია.